მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემა, რომლის მარეგულირებელი დოკუმენტები სპეციალურმა სახელმწიფო კომისიამ შეიმუშავა 19 თებერვალს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა. სქემა წარმოადგენს ერთიან სისტემას, რომლის ფარგლებშიც უზრუნველყოფილია პედაგოგის მომზადება პროფესიისთვის. დოკუმენტში ასახულია, როგორი უნდა იყოს საუნივერსიტეტო პროგრამა პედაგოგად ჩამოყალიბების და კარიერული წინსვლის წამახალისებელი ღონისძიებები. განათლების მინისტრის განმარტებით ახალი სქემა მთლიანად მორგებულია სახელფასო პოლიტიკის ახალ დოკუმენტზე, რომელიც 2015 წლის სექტემბრიდან ამოქმედდება. იწყება რეგულირება უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამიდან დაწყებული მასწავლებლის პროფესიაში შესვლის ალტერნატიული გზებით, მათი კარიერული განვითარებით და შეფასების კომპონენტით და რაც მთავარია, სახელფასო პოლიტიკის ამ ახალ სისტემაზე მორგებით. სახელფასო პოლიტიკის ამოქმედება 2015 წლის სექტემბრიდან დაიწყება. სქემის ფარგლებში მასწავლებლებს მიეცემათ ამა თუ იმ კარიერულ საფეხურზე გასანაწილებელი დრო, კრედიტ ქულები, განსახორციელებელი აქტივობები და ყველა ეს ფუნქცია გაწერილია დეტალურად.